დაიბადა 1941 წელს. ქართულ ფილმში მუშაობა დაიწყო 1940 წლიდან. როგორ? ადვილი მისახვედრია. მით უმეტეს მშობლები მიხვდებიან და ცოტა იუმორის მქონე ადამიანის მიხვდება, რომ დედაჩემიც აქ მუშაობდა. ჩემი მშობელი, გამზდელი მამაც აქ მუშაობდა. ის იყო ცნობილი კინოოპერატორი, ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე შალვა შიაშვილი, დედაჩემი დოდო იმერლიშვილი, მარიამ იმერლიშვილი, რომელიც მთელი თავის ცხოვრება, შეგნებული ცხოვრება მუშაობდა, მაშინ გოსკი პრომი ეთქვა ქართულ ფილმს და აქ მუშაობდა. ქართული ფილმი არ იყო, გოსკი პრომი, გასუდარსტონა კინოპრომი მიშლენას, ესე ითარგმნებოდა მაშინ ეს ამბავი. თქვენ წარმოიდგინეთ, მე დავიწყე მუშაობა ქართულ ფილმში, მაგრამ სანამ დავიწყებდი მუშაობას, ქართულ ფილმში იყო საბავშვო ბაღი ძველი კინოსტუდიის ტერიტორიაზე, სადაც მე ფეხი ავიდგი და მთელი ჩემი ცხოვრება პატარაობიდან დაწყებული სულ ვუყურებდი ამ გადაღებებს. მაშინ ძალიან ცოტა ისეთი იყო გადაღებები, ძალიან ძნელი და საინტერესო თავისთავად ხარდია, ხალხი კრიბებოდა, უყურე. ეხლა რო გაივლიან არც უყურებენ, იმდენი იღებს, იმდენი აკეთებს ამ გადაღებებს, ატარებს ამ გადაღებებს. თქვენ ხედავთ შენობას, სამსართულიან შენობას, სადაც ადრე იყო განლაგებული, პირველ სართულზე იყო კომბი გადაღების სამხრო, სულ ადრე იყო ხმის გადაღების, ხმის ჩაწერის სამხრო, ხმაურის პავილიონი იყო, ერთი ორი პავილიონი იყო გადაღებისთვის, მეორე სართულზე სადუბლიაჟო განყოფილება, ეს სტუდია იყო, მესამე სართულზე მულტგაერთიანება, სადაც ისეთი ფილმებია, ქართული მულტფილმები გადაღებული, რომ სოფლიოს არ ვიცი რა, ნუსხაში უნდა შესულიც არის, კაცო, ჩქიქთა ქორწილი, მტრობა, არ ვიცი რამდენი ფილმია გადაღებული ისეთი, რომელიც სად არის ახლა? ვინ იღებს ფილმებს? გაჩერებულია ყველაფერი. აი ამ აუში გადაღებულია ძალიან ბევრი ფილმი. შემიძლია რამდენიმე ფილმი დაგისახელო. ზუგენის კბილი, რეჟისორი გედევანიშვილი, ერთი ქალაქის საიდუმლოება, რომლის ფრესკები კედელზეა, ეხლა შემორჩენილია დახატული მხატვრის მიერ ფრესკები. შოთა გოგოლაშვილი იყო მხატვარი, რომელმაც დახატა ეს ფრესკები. აუში დაბორული ტყეა რა პირდა, სიარული შეუძლებელია რა. უბრალოდ მიყვარს ჩემი კინოსტუდია და მის გარეშე ცხოვრება დღემდე არ შემიძლია. ის ნუ სახლში ვერ ჩერდები, რაც მეუღლე დამეგობრა იმის შემდეგ, მით უმეტეს მაშინ ვიყავი სტუდიაში, მაგას მეუღლე მეუღლე, შენ ოჯახი კი არა, სტუდია გიყვარსო. მართლა მიყვარს ჩემი კინოსტუდია, მართლა მიყვარს ჩემი ქართული კინო. მის გარეშე ცხოვრება არ შემიძლია ხალხო. ჩემთვის ბევრი რამეა ეს კინოსტუდია. გავხნა აი. ყოფილ ძველ კომბინირებულ გადაღების სამყაროში დამრჩა აპარატურა, რომელიც იმ ძველ პერიოდში ვიღებდით კომბინირებულ კადრებს. ამ აპარატურით შეიძლება კინოს გადაღებაც, ეხლა შეიძლება თუ პირიგექნებათ, მაგრამ მე მინდა გაჩვენოთ ვიზუალურად რა აპარატურა იყო. ეს ობიექტივებია იმ აპარატურის ძირო. სხვადასხვა ფოკუსური მანძილის ობიექტივი, 50-იანი, 28 მმ, 75, 80, პორტრეტული, ფართეკუთხით, ყველა ობიექტივია გადაღებისთვის რა საჭიროა. მე მინდა გავიხსენო ერთ-ერთი გადაღების ეპიზოდი ცისფერი მთებიდან. აი, თუ გახსოვთ თქვენ ის ფინალური კადრები, მიწისქვეშა ბიძგებიდან, რო შენობა ინგრევა, აი ამ კამერით არის გადაღებული, რაპიდ კამერით. იყო კურიოზი, არ წავიდა კამერა არაფრით, გამიგიჟდა ელდარ შენგელაია, რეჟისორი ნერვიულობდა, განიცდიდა, მე ვთქარი ყველაფერი წავა და მართლაც დავიწყეთ გადაღება და გადავიღეთ ეს კადრი და თქვენ ამას ნახავთ ეკრანზე, თუ როგორ და რა საინტერესო გამოვიდა ფაქტიურად აი ეს მასალა. Thank you.
ომარ ბრეგვაძესთან მე დიდი ხანია მაკავშირებს მეგობრობა. მაგრამ თავი ისაა, რომ ომარისგან დადგა შესანიშნავი კომბინ გადაღების ოპერატორი და მან ძალიან დაგვეხმარა ჩვენ შერეკილების გადაღების დროს. თქვენ გასულს, რომ იქ ქრისტეფორე და ერთაუზი მიფრინავენ სათრენით და იქ არის მრავალი კადრი, რომელიც ომარმა გააკეთა, იმიტომ რომ მისი გაკეთება, გადაღება არ შეიძლებოდა ჩვეულებრივად და ეს სტუდიაში მის სადაც მისი აპარატურა იყო, ყველაფერი გაკეთდა. ომარი მეხმარებოდა, დეტალებს მეუბნებოდა, როგორ უნდა გაკეთდეს ეს თუ ის კადრი და მე კარგად მახსოვს, რომ მე ვეწინააღმდეგოდი, ფიქრობდი, რომ სხვანაირად უნდა ყოფილიყო, მაგრამ შედეგში ომარი იყო აბსოლუტურად მართალი. და ასევე აი ეს არის კადრი, როდესაც ცათფერი მიფრინავს სუ ბოლოსკენ. ეს თითქოს იყო გადაღებული ვერფერიდან, მაგრამ სინამდვილეში ეს კადრი იყო ომარის მიერ გაკეთებული. ხო და თუ არა ომარის აი ეს შესანიშნავი ცოდნა კომბინ გადაღების, შერეკილების ფილმი არ შედგებოდა და მე მისი მადლიერი ვარ. ჩემ ახალგაზრდობის დროს ვიმუშავე ბატონ უდიდეს პიროვნებასთან, რეზო თაბუკაშვილთან, ფილმზე ექვთიმე თაყაიშვილი. სხვადასხვა ფილმებიც იყო ბატონ რეზოსთან, მაგრამ ეს ჩემი ძირითადი სამუშაო იყო ბატონ რეზოსთან. ბატონო რეზო, მითხრა, ჩვენ უნდა ჩავიდეთ საქართველოს მუზეუმში, სადაც ჩვენი ისტორიული მასალებია შენახული და გადაღება უნდა ჩაგვეტარებინა იქ. მაგრამ იმდენი რაღაცა იყო იქ, რომ ამ პატარა ფილმში არ მოთავსდებოდა ეს ყველაფერი და ბატონ რეზოსთან ერთად მოვიფიქრეთ ტექნოლოგიურად რაღაცა სისტემა, რომ გადაგვიღო ეს ჩვენი სიმდიდრე, სამკაულები, ოქროულობა, ძვირფასეულობა, ყველა ეს ისტორიული მასალა, რაც არსებობდა მუზეუმში. ჩვენი ეროვნული სულიერების მოძღვართ მოძღვარო ბატონო ექვთიმე, გადარჩენილ საუნჯესთან ერთად შენს დაუბრუნდი ამდენი წლის ნანატრ ურთხეულ მიწას. შენი ჩამოსვლა დღესასწაულად იქცა, მაგრამ მოულოდნელი სატკივარიც ბევრი გაგიჩნდა. მოგვიტევე, რომ იმ დროს ყველას არ მიეცა საშუალება შენთვის ხმამაღალი მადლობის თქმისა. მადლობის თქმისა იმ კაცისთვის, ვისაც ძალა ეყო უსახსროსა და მიუსაფარს, აღმართი გზით გაევლო თუნებებით სავსე ცხოვრების ხეივანი და არც თვალი, არც ხელი, არც ერთი თუნებისკენ არ გაქცეოდა. პარალელურად, რადგან მე სპეცგადაღებებზე ეხლა ეძახიან სპეცგადაღებებს, თორე ადრე ეძახდნენ კომბინირებულ გადაღებას, დამხმარე საშუალებას დამდგმელი რეჟისორისა და დამდგმელი ოპერატორისათვის, აი იმ ფილმის დრამატურგიული მასალის შესაქმნელად, რა საჭირო იყო. და ბატონ რეზოსთან მუშაობდი დონ კიხოტზე. და ბატონ რეზო ჩხეიძემ თავისთავად ცხადია, თქვა, რომ მოსკოვში წავსულიყავი. მე ძალიან ცუდად მოვიქეცი რა. ბატონ რეზო თაბუკაშვილს არ უთხარი, რომ მოსკოვში მივიდიოდი, იმიტომ რომ ახალგაზრდა ვიყავი, გამიხარდა რუსეთში გადაღებაზე. იქ მოსფილმში შევიდოდი, გორკის სტუდიაში შევიდოდი, ჩემ ყოფილ ინსტიტუტში შევიდოდი, გიგში ვნახავდი ჩემ ძველ პედაგოგებს, წარმოიდგინეთ, ურუსევსკის ნახავდი მაშინ, ძალიან მიხაროდა და წავედი მოსკოვში, მივატოვე ბატონ რეზო თაბუკაშვილი. დამცა ძალიან ნაწყენი ადამიანური გაგებით რა, და მართალი იყო ის პიროვნება. ჩამოვედი, მოდი შემოვხადე, მაგრამ ტიტრებში გაბრაზებულმა არ შემიყვანა. ასე ადოპტრიალე თქვენი მოწყალება. აბა რა ვიცი სანჩო, როსინანტმა ასე ინება და მეც ვემორჩილები. საიცაც გასწევს, მისინება.
მე მახსოვს რომ ომარი დიდი როლი ითამაშა როდესაც დონ კიხოტს ვიღებდით იმიტომ რომ იქ არქიტექტურა ესპანური არქიტექტურა რა თქმა უნდა განსხვავდება ქართულ ცხოვრებასთან თუმცა ჩვენ ბევრი თითქმის 3-4 ყველაფერი ესპანეთში გადავიღეთ მაგრამ მაინც დაგწირდა კადრები სადაც კომბინირებული ოპერატორს თავის სიტყვა ეთქვა და მან ეს ძალიან კარგად გააკეთა ისე რომ აღმოჩენა ვერცეთ ნორმალურ ან ბოროტთვას არ შეეძლო რომ ეს ნამდვილად იქ არის ნატურაზე გადაღებული თუ შემდეგ არის ფირზე სხვადასხვა საშუალებებით ჩამოყალიბებული ძალიან საინტერესოა რომ ამ წელს ყველა პატრის ცენდა იმის გამო რომ ყველა სჭირდება ალბათ სურათს ისე ვერ დაამთავრებ რომ კომბინო ოპერატორი არ დაგჭირდეს იმიტომ რომ ახლა ზღაპრებში თუ ზღაპარს იღებ ხო იქ კომბინო ოპერატორი თავარია ნუ მაგალითად იგივე დონ კიხოტში მე დამჭირდა ასეთი სცენა რომ ფილმი ასე იწყება რომ კვერცხია დიდი კვერცხი გატყდება და იქიდან ამოდის კახი კაფსაძე დონ კიხოტს თამაშობდა ახლა კვერცხი და რამხელა კაცი როა კახი კაფსაძე მოიხსენებათ ეს არც თუ ისე ადვილი გადასაღები იყო ან ბევრი წარწერ დაწყვია მაგიდაზე მაგრამ საერთოდ გადაღება ხდებოდა როგორ მხატვარი რომ დაწერდა რეჟისორის მიერ არჩეულ ტიტრებს ამას ყოველთვის დავდებდით ხოლმე აპარატის დასგაზე დაიდმეოდა დასგა ეს ამ დასგას ქვია ოდესის გამოშვება MF-12 ქვია გადამღებ აპარატურას ქვია 1KSM აი დავდებით ამ შიფტებს თავისი ნახვრეტები ქონდა გაკეთებული ამ წარწერას დავდებდით მაგიდაზე უნდა გაწმენდილიყო სუფთად იწერებოდა გუაში თეთრი გუაში წარწერები მე დავიწყეთ მოძრავ ფონზე გადაღება იყო ტექნიკა ქონდა სადაც კადრული პროექტორები ქონდა გადაიღებდნენ გამოსახულებას მზადდებოდა შუალედური პოზიტივი არ ვიცი მთელი ეს სისტემა ეს აგებული იყო ხელოვნება ძალიან საინტერესო სამუშაო იყო აი ამ სფეროში წარწერებიც ისეთი საინტერესო უნდა ყოფილიყო რომ რეჟისორიც და ფილმის ოპერატორის და მხატვარის დაინტერესებულები იყვნენ რომ წარწერა კარგი გამოსულიყო, იმიტომ რომ ფილმი წარწერით იწყება და წარწერით თავდება. მაქვს ესკიზები, ესკიზები კი არა, ფოტო მასალა მაქვს ფილმიდან დონ კიხოტი. წარმოიდგინეთ, რას ნიშნავს, აი ახალციხეში იყო გადაღებული დეკორაცია დუქანი გვაქვს აშენებული სადაც დონ კიხოტ ლამანჩელი სანჩო პანსა სოლდაგრები არ ვიცი ნუ რაღაცა მოქმედებები ხდებოდა მაგრამ ეს მთელი სოფელია აქედან გამომდინარე პატარა ესტაკადაზე პენოპლასტით გაკეთდა მთელი სოფლის ეკლესიასთან ერთად ხედი აშენდა ხეები ტოტები ჩავდგეთ, ბუჩქები გავაკეთეთ და საერთოდ მე ეკრანზე პერსპექტიული შეფარდებით გამოგვივიდა ვერც განაცხოვებთ. მთლიანად როგორი გამოვიდა ეკრანზე ეს გამოსახულება. მე ვარ ამ ჯგუფში აი აქ ვინც ამ კადრს ვიღებით მაშინ დონ კიხოტი, ბატონი კახი კავსაძე, ეს მხატვარი მყავს მოსკოვიდან ბატონი რეზო ჩხეიძე. ეს ჩემი მეგობარია ოპერატორი ისე მოსფილმიდან ლომერა ხვლედიანი და ოპერატორი და მამუკა გიგალეიშვილი სანჩო პანსა მე მინდა გაჩვენოთ ერთ-ერთი კომბინირებული კადრი ძველი ისტორიული ფილმიდან ბედნიერი შეხვედრა საავტო დარბაზში დაჯილდოება უნდა მომხდარიყო საავტო დარბაზში იყო ბროლის ჭაღები მაგრამ ამ ბროლის ჭაღებს ბევრია სამი ბროლის ჭაღი ვერ მოიტანდნენ, იმიტომ რომ მაშინ ფილმის ბიუჯეტი არ ეყოფოდა ამ ჭაღების ყიდვას. და მხატვარმა ჩახატა
ჭაღები, ბროლის ჭაღები. გადაცდა ყველაფერი, იმიტომ აქვს შენახული ეკრანზე. და ნახეთ ეკრანზე რა გამოვიდა. მეცადინობის შემდეგ პედაგოგი და მოწაფეები ერთად იკრიფებიან სტუდენტები და არჩევენ იმ გადაღებულ მასალას, ან ფილმისას, ან ფოტოსას, თუ თქვენი შეფასებით უნდა შეფასდეს ეს ნამუშევარი. თქვენზეა მომავალი ცხოვრება დამოკიდებული რა გაგებით, გადაღების მხრივ. თქვენ აფიქსირებთ ისტორიას, თუ ერთ მომენტში, ერთ კადრში აფიქსირებთ. ხო ყოფილა შემთხვევა, რომ ერთ ფოტოსთან დიდხანს გაჩერდებით საყურებლად და მე სხვა ფოტოსთან არ ჩერდებით, იმიტომ რომ უინტერესოა და არავითარი შინაარსი არ არის იმ ფოტოდან გამოცემული, რომ თქვენ დაინტერესდეთ. აი მაგალითად კომპოზიციურად, ხო, რომ თქვა კომპოზიციურად, რა მე ესე დავაკეთებ. აი ესე ხდება ხოლმე და მაგალითად მე აი ამებს მოვაცილებდი, აი ამ ზედმეც, აი ამებს მოვაცილებდი ესე თქვა, აი ესე მოვაცილებდი. გამიგეთ? აი ესე ლამაზად უფრო შეკვირი, აი ისიც მე ძალიან მიჭირს კამერის წინ დგომა და საუბარი. მთელი ცხოვრება კამერასთან ვდგავარ და კიდევ შემიძლია დგომა და მუშაობა. მაგრამ ის რაც მე დავაგროვე მთელი ჩემი ცხოვრება, ეს არის ჩემი გამოცდილება, ცოტა ტექნიკა, არ მინდა დაიკარგოს უსახელოდ და საერთოდ გადაიყაროს. მინდა რომ ეს გამოადგეს ქართულ კინოს, მის მოყვარულებს, ახალგაზრდებს, რომლებიც ეხლა იწყებენ კინოში მუშაობას, ან უკვე დაწყებულია და ეს ყველაფერი მათ გადავცე.